საუბნო გზების აღდგენა განახლება დაიწყო რეაბილიტაცია ფარნავაზისა და ფალიაშვილის ქუჩებზე. ეროვნული სატყეო სააგენტო მოსახლეობას დღეში უსაფრთხოების წესების დაცვისკენ მოუწოდებს განსაკუთრებით დატვირთულ უბნებზე საინფორმაციო გამაფრთხილებელი ნიშნები კეთდება. ერთი ლექსის ძიებაში ზესტაფონელი მსახიობი და პოეტი ნიკოლოზ ფაიქრიძე ახალი წიგნის პრეზენტაციით მშობლიურ ქალაქში მოზარდ მაყურებელთა თეატრთან ერთად. ზესტაფონში ქალაქის საუბნო გზების აღდგენა განახლება დაიწყო. მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით, პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება და ამჟამად ორი ქუჩის, ფალიაშვილისა და ფარნავაზის ქუჩების რეაბილიტაციას მოიცავს. მათივე ცნობით ერთ-ერთ მათგანზე მოხრეშვა, მეორე მათგანზე კი გეოდეზიური სამუშაოები მიმდინარეობს, რომლის დასრულების შემდეგაც ქუჩებზე ბეტონის საფარი დაიგება. მიმდინარე პროცესი მუნიციპალიტეტის მერმა კახაბერ მახათაძემ და შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. ინფრასტრუქტურის აღდგენა გადაუდებელი და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა ზესტაფონისთვის. ძალისხმევას არ დავზოგავთ, რომ სამუშაო განსაზღვრულ ვადებში და სტანდარტის სრული დაცვით განხორციელდეს, განაცხადა კახაბერ მახათაძემ. ეროვნული სატყეო სააგენტო ტურისტული სეზონის გააქტიურებასთან დაკავშირებით მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან ტყეში უსაფრთხოების წესები და დაემორჩილონ იმ აკრძალვებს, რომელიც ტერიტორიაზე საპიკნიკე ადგილების მოწყობისას და კოცონის დანთებისას ვრცელდება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ სააგენტომ საქართველოს მასშტაბით ხანძარ-საშიში უბნებსა და ტერიტორიებზე, რომელიც განსაკუთრებით დატვირთულია ტურისტულ სეზონზე, საინფორმაციო გამაფრთხილებელი ნიშნები განათავსა. სახელმწიფო ტყის ფონდის ტერიტორიაზე ცეცხლის დანთება აკრძალულია ხეების ვარჯიშის ქვეშ, წიწვიან მოზარდ ტყეში, ძველ ნახანძრალებში, ტყის დაზიანებულ უბნებში. ტყის ფონდის დანარჩენ ტერიტორიაზე ხანძრის დანთება დასაშვებია ცეცხლის დასანთები ადგილის წინასწარი მოწყობის შემთხვევაში. ბაქნის წინასწარი მოწყობა გულისხმობს ცეცხლის კერიდან მეტრნახევო რადიუსში ადვილად აალებადი მასალებისგან გაწმენდას. ზაფხული მაღალი ტემპერატურის გამო განსაკუთრებით ხანძარ-საშიში პერიოდია. ამავდროულად სტატისტიკის მიხედვით ტყეში ხანძრის გამომწვევი ძირითადი მიზეზი ადამიანთა დაუდევრობაა, რამაც შესაძლოა სავალალო შედეგები გამოიწვიოს. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად ტყეებში სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნათა დარღვევა, რასაც მოჰყვა ტყეში ხანძრის გაჩენა ან მისი გავრცელება გარკვეულ ფართობზე, აგრეთვე ტყის მოსპობა ან დაზიანება ცეცხლის წაკიდების ან ცეცხლისადმი დაუდევრად მოპყრობის შედეგად, გამოიწვევს დაჯარიმებას 100-დან 200 ლარამდე. ტყეში დაუდევრობით გამოწვეული ხანძრის შემთხვევაში კანონი ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 8 წლამდე. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის გასტროლი ზესტაფონში. 2018 წლის სეზონის ფარგლებში ზესტაფონელმა მაყურებელმა საბავშვო სპექტაკლი „რწყილი და ჭიანჭველა“ იხილა. როგორც სპექტაკლის რეჟისორი დიმიტრი ღვთისიაშვილი აცხადებს, „რწყილი და ჭიანჭველა“ წლევანდელი სეზონის გაყიდვების ლიდერია. დღეს ჩვენ მქონდა „რწყილი და ჭიანჭველა“, რომელიც ასე ვთქვათ, წლევანდელი სეზონის გაყიდვების ლიდერია თბილისში. დაინტერესება დიდი, წარმატებულ სპექტაკლად ჩაითვალა. მე ცოტა მეხერხულება, ერთ-ერთი რეჟისორი ვარ სპექტაკლის, სპექტაკლს ორი რეჟისორი ყავს, ბატონ გია მარგანიასთან ერთად. აღსანიშნავია, რომ ხალხური მოტივების მიხედვით დადგმულ საბავშვო სპექტაკლში 4 მსახიობი თამაშობს. ზესტაფონელი არტისტი ნიკა ფაიქრიძე ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელია. მისი თქმით, მშობლიურ ქალაქში ტურნეებს უკვე მეორე წელია ტრადიციულად მართავს, რაც მისთვის განსაკუთრებით საპასუხისმგებლო და ამასთან ერთად საამაყო ფაქტია. ბოლო ორი წელია, თითქმის ზუსტად ამ პერიოდში ვსტუმრობ ხოლმე ჩემს მშობლიურ ქალაქს, რაღაცნაირად ესე ვიგეგმებით და ვახარებთ ხოლმე აქაურ მაყურებელს, იმიტომ რომ ეს ქალაქი არის ერთ-ერთი სერიოზული დონის ქალაქი, თეატრალური ქალაქია, მოგეხსენებათ,
და არ ვარ შორს ამ სფეროდან და მე რაღაცნაირად სულ 10 მაგი და 100 მაგი პასუხისგებლობით ვეკიდები ხოლმე აქ თითოეულ ჩემს ნამუშევარს ეს სპექტაკლი იქნება პოეზიის საღამო იქნება ჩაულებრივად ერთი ლექსი იქნება თუ რა იქნება და რაღაცნაირად სულ მინდა ხოლმე რომ მუდამ ეპიცენტრში იყვნენ ჩემი მეგობრები ჩემი თანაქალაქელები იმისა თუ რას ვაკეთებ როგორ ვაკეთებ ეს არის სწორი მიმართულება არ არის სწორი მიმართულება და რაღაცნაირად ძალიან დიდ სიყვარულს უგრძნობ მოზარდმაყურებელთა თეატრის სპექტაკლი საინტერესო და სანახაობრივი იყო არა მხოლოდ ზესტაფონელი ბავშვებისთვის, არამედ უფროსი თაობის წარმომადგენლებისთვისაც, რომელთა თქმით, მათი თანაქალაქელი ნიჭიერი ადამიანის ხილვა ყოველთვის დიდი დღესასწაულის ტოლფასია. ჩემთვის ყოველი სპექტაკლი დღესასწაულია, მით უმეტეს ვთვლი, რომ დღესასწაული იყო ზესტაფონში, მოზარდმაყურებელთა თეატრი ჩამოვიდა სუფთად საბავშვო სპექტაკლის წყვილი და ჭიანჭველა, არაჩვეულებრივი დადგმით, თოჯინები შერწყმული ცოცხალ შესრულებასთან, ძალიან ორიგინალური, მუსიკალური, ბავშვებმა მიიღეს შესანიშნავად სპექტაკლი. მართალია, ძალიან პატარა ბავშვებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ მე მაგალითად ძალიან ვისიამოვნე. არაჩვეულებრივი იყო, გაფორმებული ქართული მუსიკებით, მინიმალური რესურსებით იყო არაჩვეულებრივი შედეგი მიღებული და ბოლოს ჩვენი რა დამთავრდა. ვნახე წყლი და ჭიანჭველა სპექტაკლი, იყო ძალიან სახალისო, ძალიან კარგი გაფორმებით და რა თავარია სახალისოდ იყო დადგმული. ზესტაფონის კულტურის ცენტრში მოწყობილ შემოქმედებითი ტურნეს მეორე ნაწილში მაყურებელი უკვე ნიკა ფაიქრიძის ახალი კრებულის სახელწოდებით ერთი ლექსის ძიებაში პრეზენტაციას დაესწრო. ავტორის განმარტებით ეს უკვე მისი მეორე პოეტური კრებულია, რომელიც 60 ლექსს აერთიანებს. რაღაცნაირი მოლოდინი მაქვს. დიდი, საინტერესო, თან ნერვიულობ, არ ვიცი როგორ იქნება, რა გამოვა. თუმცა ხა ნახოთ, წიგნი არის მოცულობით ორჯერ დიდი პირველზე, დაახლოებით 60 ლექსია შესული და რაღაცნაირად მინდა რომ ეს პრეზენტაცია იყოს ჩემთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბი. ჩემი პოეზია ალბათ ეს არის ერთი ადამიანის ნიკუშა ფაიქრიძის მიერ აღქმული სამყარო და სამყაროში უამრავი რამ ხდება. მოგეხსენებათ, უამრავ რამეს შეიძლება ჩაუღრმავდე, წამოწიო წინაპლანზე და კონდეს შენი დამოკიდებულება. გასულ წელს მოზარდმაყურებელთა თეატრი ზესტაფონს მონოსპექტაკლით ღამე და თუთი ყუში ესტუმრა. კულტურისა და შემოქმედების ცენტრში საზოგადოებამ ნიკა ფაიქრიძის პოეტური კრებულის შენ ჩემ სიგიჟეს თოკებზე გაფენ პრეზენტაცია იხილა. თერჯოლის მოსწავლე ახალგაზრდობის მუნიციპალური ცენტრის ინტელექტუალური კლუბის უხილავი ხილულის მიერ ორგანიზებული დიდობანას თამაშის მეოთხე სეზონის გამარჯვებული რუფოთის საჯარო სკოლის გუნდი გახდა. რუფოთელები, რომლის შემადგენლობაშიც დემეტრე დოლაკიძე, ანანო კურცხალია, გულო ბრეგვაძე, ნინო ღიბრაძე, თაზო გვენცაძე და ალექსანდრე ცქიფურიშვილი შედიოდნენ, ინტელექტუალურ თამაშში წარმატების მოსაპოვებლად თერჯოლის მუნიციპალიტეტის 6 სკოლის, თერჯოლის ნომერ მეორე საჯარო სკოლის 3 გუნდს, ზედა საზანოს, ალისუბნის ნომერ 1 და ბარდუბნის საჯარო სკოლების ინტელექტუალებს დაუპირისპირდნენ. მოწინააღმდეგეებს 6 შეკითხვისთვის მოუწიათ პასუხისგაცემა და შესასრულებლად 5 სახალისო დავალება მიეცათ. ხალისიან და აზარტულ თამაში მონაწილეებმა ერთმანეთს ტოლი არ დაუდეს. ვინაიდან თერჯოლის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეხუთე კლასელებმა და რუფოთის საჯარო სკოლამ თანაბარი ქულები მოიპოვეს, გამარჯვებულის გამოსავლენად დამატებითი 3 შეკითხვა გათამაშდა, რომლის შედეგმაც მეოთხე სეზონის გამარჯვებულად რუფოთელები აღიარა. დიდობანას თამაშის მეორე ადგილის მფლობელი თერჯოლის გუნდი გახდა, მესამეზე კი ზედა საზანოს გუნდი გავიდა 65 ქულით.